გამარჯობა, თუ ყვინთვა გიყვარს, დარწმუნებული ვარ ეს ინფორმაცია დაგაინტერესებს. დუბაიში მდებარეობს დღესდღეობით მსოფლიოში ყველაზე ღრმა, ეგრეთ წოდებული დაივინგის აუზი Deep Dive Dubai. იგი 2021 წლის 28 ივლისს გაიხსნა და დაახლოებით 14 მილიონ ლიტრ წყალს იტევს. მისი სიღრმე კი რეკორდული 60 მეტრია. აუზი ჩაძირული ქალაქის იმიტაციაა. აქ ნახავ არა მხოლოდ ნანგრევებსა და ჩაძირულ მანქანას, არამედ შეძლებ ითამაშო ჭადრაკი, სამაგიდო ფეხბურთი და ბილიარდიც კი. აუზზე დაიშვება 10 წლის ზემოთ ნებისმიერი მსურველი, ასე რომ მგონი დროა ბარგის ჩალაგება დავიწყო. ხო, მართლა, აქვე კიდევ ერთ რეკორდზე გეტყვი. ხორვატიელი ბუდიმირ შობატი არის ადამიანი, რომელმაც 56 წლის ასაკში მოხსნა რეკორდი და წყლის ქვეშ ყველანაირი აღჭურვილობის გარეშე 24 წუთი და 37 წამი დაჰყო. და შენ რამდენი წუთით შეგიძლია წყლის ქვეშ შეიკავო სულ მთქვა დაგითვლია? მომწერე კომენტარებში. მეტი საინტერესო ფაქტისთვის გამოიწერე ზიგზაგი. დროებით!.